მოგეს არ მომით მეგობრებო, დღეს არის სუპერ დღე. იწყება ერთა ლიგა, საქართველოს ნაკრები 10 დღის მანძილზე უნდა ჩაატაროს 4 მატჩი. დღეს არის პირველი თამაში საქართველოს გიბრალტარი. მეც არაფერს არ ვიტყვი, ხო უნდა იქნება გამოიწერთ არხი და დაალაიქეთ ეს ვიდეო. დავიწყეთ. მეგობრებო, თამაშამდე არ დარჩენილი 3 საათი, ქომაგები ხო სულ აპირებ დინამო სტადიონისკენ და რა თქმა უნდა ამასაც განახეთ ახლა. საქართველოს ნაკრები რამდენ გოლს გაიტანს? ეს მოიგებ 5 გოლს, აი ესეთი ჩემი პრობლემა. და დებიუტანტები და დებიუტანტები აღარ არის, კომშულის გოლს კომაკო და ზურიკო ხომ წემგონია რომ გაიტანა. ისეთ ხალხი დაიხარჯება ეს და ის ხალხი სექტორში, ვისაც ალბათ ჯერ ნაკრები პრობლემა იქ უნდა იმანდეს ასე რომ გონია რომ დებიუტანტები მაგრად შეუტანა და 5 გოლს მოიგებ. 5 ტროლიო. ახლა ვა. ეს პრობლემაა ეს. აუმარჯოს. შეიძლება კითხვა უცილებლად. რამდენ გოლს გაიტა საქართველოს ნაკრები? ან გასაგ ეკითხებ ზუსტად რამდენ გოლს გაიტა? მეც, მაგრამ 4-საც დაუჯერდებოდი რომ რამე. ვარაცხელიას დუბლი, ბორჟანიძე გაიტანს ერთს და 4-ს დავტოვებ ისევ, ნახო და მე-4 არ ვიცი, ეს 3-ი. ხო, ვაკო 5-0. ხო, შეიძლება ვიკენზი. კაი, ნახოთ, ნახოთ. მეგობრებო, ნახეთ დღეს ვინ ნახე და ვისთან ერთად ვიქნები მთელი თამაში. როგორ ხა G2G? მეგობრებო. კაი, ეგრევე კითხავ, როგორ მოგწეს ახალი ფორმა? ძალიან მაგარია, რითა მივესალმები სიახლე. სტატიკის სიამოვნები ჩაუწყო ის შოუს. კაი, მითხარი ერთი თამაში რომელიც არასდროს დაგავიწყდება, მარტო მოგებული მატჩი. ბიჭო, ალბათ ხორვატიასთან. ხორვატიასთან. ბატონო, პირველად ვარ სტადიონზე რა, ეს ჩემი შეცდომა არ არის დანაშაულია. პირველად ხარ რა? პირველად ვარ ახლა და აი მაშინ ვაპირებდი რომ მოსულიყავი რა და დარწმუნებული ვარ რომ მოვიწამლებოდი ამ მაგარი სცენით რა. ეს რომ მოვედი ეს მაგარი დასაწყისი. აი ხა ორმაგად მაინტერესებს პირველ ტაიმი რომ მორჩება შენი ემოციები. აი ორმაგად მაინტერესებს. ო, გეგმა ესე არის, მეგობრებო, პირველ ტაიმი რომ მორჩება, ნახავ G2G-ს, ემოციებს გავცვლით, ვიტყვით რა მოგვეწონა, რა არ მოგვეწონა და ბოლოს კიდევ ნახავთ ერთმანეთს. ო. აი ახლა მითხარი ანგარიში, რას ვიქნო? არა არა, სერიოზულად მაინტერესებს აა რას ვიკითხე? მეორე მეგობრო, მეორე ჯერ ვეკითხე და მეორე ჯერ ამას მეორემოთ 16 გოლს ვიცოდე. რას ვიცოდე? უეჭოლი ჩავწოვე. კაი. ნახეთ რა ლამაზია რა, ნახეთ რა.
ცოტათი არ მიდგა, რაც დამთავრდა პირველი დაიჭა ნიუსიებისგან აპლიკაციებიდან. პირველი ქიშება კი, რა თქმა უნდა. მოდი, მოდი, არ ვეძებ. მედი, მედი, მედი. ჩავსო ზეგრე. ინაც, მადლობა. ხო, ძალიან გახარებული. ფანს ყარა მაგარი ბუთში აკდო აი სასწაული პლუს 18 იყო არო ძა მაგარი ბუთში და მეორებას არ ხო სხვა არის მეორე ტაიმში ხელოდები გოლებს 18 გოლი დარჩა და ველოდები ბიჭო მე მგონი გათხდები არის თავიდან ხო აზრი აღარ მოცი ნახდაგეს კარში არ აკდა შოუ იდგე არა მარტო შოუ იდგე მეორე გოლი გავაკეთე მეგობრო, თამაში მოર્ჩება ისევ ნახავ და ჩავწერ გავიგო საბოლოო ემოციებს რა. დავიწყეთ მეორე ტაიმი ნახოთ აბა. პარამ რა დაწა. ვაუ, დაიწყო თუ არა ეგრევე მომენტი შევქმენით რა. უფ, აი ხო кай. ხარი, ახლა პირველად ვიხავ. მოდი რა. შევფუტო თავი და ბოლომდე. რა მოგეწონა? შეიძლება ისეთ მომენტი დაიჭირ, რაც მე ვერ ნახე და შენ არ ვიცოდავით ნახავდი რა. ბიჭო, ჩემი აზრით ცოტა უფრო ეს ფაქტუალურობა. ხო, ხმარ დავამატოთ. თამაში რო იწება და ცარიელი სტადიონია, მაგრამ ბატონო, ოკეი, ოკეი. სტადიონზე მეტი ლუდი. და ვერ დავლი. მე გამიტყდა და დაში ძალიან მაგარია. ამდენი ბილეთი გაიქს რა გასაგები ბატონო ყველას რესპექტი მე მე უფრო მეტად უნდა გავაქტიურდეთ არა მარტო იუთუბერები ხალხი და ნაკრებს ჩვენი ხალხი ნაკრებსაც და აქვე დავამატე ფეროვნული ლიგასაც რა ვიარო რა აგინო ჩემი ეთამაშ გამოდიოდა 4 გოლი წინველად 4-0 კაი გოლები ფეხი ნაც ისე შემოწვა დიდი მადლობა. მართლა ზული თავო სუმინდა და რაღაცა გველაპარაკა ჩამეწერა. ხო, გამოიწერთ არ. ბაფიაში გელოდი. დიდი სიამოვნება, დიდი სიამოვნება. გამოიწერთ არ და დაალაიქეთ ვიდეო.